BMG გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ დაეპირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. კომპანიები, რომლებსაც ეკონომიკურ საქმიანობათა რეესტრში საქმიანობის პროფილი მითითებული არ ექნება, დაჯარიმდებიან. ამის შესახებ საქმის კურსში შრომის უსაფრთხოების ინსპექციის ხელმძღვანელმა ბექა ფერაძემ განუცხადა. მისივე თქმით, სანქცირების მექანიზმი ოქტომბრიდან ამოქმედდება და ჯარიმის ოდენობა 1000 ლარით განისაზღვრება. ამასთან, როგორც ჩვენთან საუბარში ფერაძე აცხადებს, კომპანიებს საამისოდ 60 დღიანი ვადა მას შემდეგ მიეცა, რაც ძიმე მავნე და საშიშპირობებიანი სამუშაოების განახლებულ ნუსხა დამტკიცდა. ინფორმაციისთვის, მსგავსი ტიპის სამუშაოებს საქართველოში დაახლოებით 50,000-მდე კომპანია ასრულებს. დაურეგისტრირებელი მიწის ნაკვეთები მფლობელებს 2027 წლიდან ჩამოერთმევად კანონპროექტის პარლამენტში წარდგენას მთავრობა 2018 წლის საშემოდგომო სესიაზე აპირებს, როგორც დოკუმენტში აღნიშნული, მიწის ნაკვეთების დიდი ნაწილი კვლავაც მოსახლეობის ფაქტობრივ მფლობელობაში რჩება, თუმცა მათზე მოსამრგებლეთა საკუთრების უფლების რეგისტრაცია სათანადო საკანონმდებლო რეგულაციის არარსებობის გამო მიწის რეფორმის ფარგლებშიც ვერ ხდება. საქმის კურსი აგრარული კომიტეტის თავმჯდომარესაც დაუკავშირდა, როგორც საქმის კურს ოთარ დანელიამ განუცხადა, ეს კანონპროექტი მთავრობას ეკუთვნის, ამას ჯერ ხელისუფლების არგუმენტები არ მოусმენია და შესაბამისად კომენტარსაც მხოლოდ განხილვების შემდეგ გააკეთებს. გაცრდება თუ არა თამბაქოს ნაწარმის რეალიზაცია საქართველოს თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონში მორიგი ცვლილებები შედის. დოკუმენტის ავტორი და ინიციატორი პარლამენტის ჯანდაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტია. თელარა გელანტია იმყოფება დილიდან პარლამენტში და ახლა ძალიან მოკლედ ჩაგვაყენებს ცვლილებების საქმის კურსში. თელარა გისმენთ. შუადღე მშვიდობის ბექა დიახ, ერთ-ერთი მთავარი ცვლილება შედის თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის მეხუთე მუხლში, რომელიც თამბაქოს ნაწარმის რეალიზაციას შეეხება. კერძოდ, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს მოქმედი კანონმდებლობით თამბაქოს ნაწარმის რეალიზაცია აკრძალულია სავაჭრო ობიექტების იმ სექციებში, სადაც იყიდება ბავშვთა ტანსაცმელი და სათამაშოები, მაგრამ მომზადებული ცვლილებებით თამბაქოს ნაწარმის რეალიზაცია აიკრძალება სავაჭრო ობიექტებში თუ თამბაქოს ნაწარმი, თამბაქოს აქსესუარი ან თამბაქოსთან დაკავშირებული სხვა ნივთები განლაგებულია სურსათთან ან სხვა სახის პროდუქციასთან. ასევე კანონმდებლები მოითხოვენ ამსეთი ობიექტებისგან, რომ თამბაქოს ნაწარმი მათ განათავსონ განცალკევებით, სადაც არ დევს სურსათი ან სხვა სახის პროდუქცია. რაც ემსახურება ახალი რეგულაცია, ჩაატარეს თუ არა კანონპროექტის ავტორებმა რეგულირების გავლენის შეფასება, კითხეს თუ არა ბიზნეს აზრი და საერთოდ როგორც წარმოუდგენიათ დაახლოებით 4000-მდე მაღაზიაში, სადაც სურსათთან ერთად იყიდება თამბაქოს ნაწარმიც, რომელთა ფართი საშუალოდ არის ხოლმე 20 კვადრატული მეტრი, ან ხშირად მეტიც. როგორც წარმოუდგენიათ ამის დარეგულირება, რომ თამბაქოს ნაწარმი იყიდებოდეს განცალკევებით სურსათისგან და სხვა სახის პროდუქტებისგან. სწორედ ეს არის მთავარი კითხვები, რომელსაც ჩვენ დავუსვამთ კანონპროექტის ავტორს და ინიციატორს, ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს კაკი ზოიძეს და პასუხებს უკვე საქმის კურსის მაყურებელს. შემდეგ გამოშვებებს შევთავაზებთ. გარდა ამისა, კანონში შედის სხვა ცვლილებებიც, მათ შორის ერთ-ერთი შეეხება თამბაქოს მოხმარების შეზღუდვის მუხლს, კერძოდ დაგეგმილი ცვლილებებით ფარმაცევტულ დაწესებულებებში, ასევე პროფესიულ და საგანმანათლებლო დაწესებულებებში დაწესებულების ხელმძღვანელებს ექნებათ უფლება გამოყონ 3 წერტილი, სადაც მოწევა მწვერვალებისთვის იქნება დაშვებული. მოკლედ მეტ დეტალს საქმის კურსის შემდეგ გამოშვებებში მოგიყვებით. მადლობა თელარ გელანტიას, რომელიც პარლამენტიდან საუბრობდა. განვაგრძობთ ეთერს. საქართველოს სომხეთის ტვირთბრუნვა $1 მილიარდამდე უნდა გაიზარდოს. ამის შესახებ საქართველოს და სომხეთის პრემიერ-მინისტრებმა შეხვედრის შემდეგ განაცხადეს. ნიკოლ პაშინიანმა აღნიშნა, რომ ამაზე მამუკა ბახტაძესთან შეხვედრის დროს შეთანხმდა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის თქმით, კონკრეტულ სამოქმედო გეგმაზე ორი ქვეყნის მთავრობათა შორისი კომისია იმუშავებს, რომელთა შეხვედრა სავარაუდოდ შემოდგომის ბოლოს გაიმართება.
შინაგან საქმეთა სამინისტრომ უწყების თანამშრომლებისთვის საცხოვრებელი სახლების მშენებლობაზე ტენდერი ხელახლა გამოაცხადა. ამჯერად ტენდერის ღირებულება 5,8 მილიონის ნაცვლად 6,5 მილიონ ლარამდეა გაზრდილი. ინფორმაციისთვის პირველადი ტენდერის შეწყვეტის მიზეზად სამინისტრომ ხარჯების დაზუსტების აუცილებლობა დაასახელა. 11 სექტემბრის მონაცემებით კახეთში 42,000-მდე ტონა ყურძენია გადამუშავებული, აქედან 27,000-მდე ტონა საფერავი, 9,000 ტონა რქაწითელი, 900 ტონამდე კახური მწვანე. დანარჩენი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. შედარებისთვის გასულ წელს 11 სექტემბრის მონაცემებით გადამუშავებული იყო 22,500 ტონა. მევენახეების შემოსავალმა 70 მილიონ ლარს გადააჭარბა, ყურძენი ღვინის საწარმოებს 4,200-მა მევენახემ ჩააბარა. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ლევან მეხუზლა გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელზეც მივიღებთ ბოლო ინფორმაციას. გამარჯობა ბატონ ლევან, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა რომ გითხრათ ჩვენ ციფრები გავაცანით მაყურებელს, თქვენ უშუალოდ ადგილზე იმყოფებით რთველის მიმდინარეობის პროცესში. რას ამბობენ მევენახეები? წელს არის პირველი, ასე თქვა, შემთხვევა, როდესაც სუბსიდირების გარეშე მივდივართ რთველის ფარგლებში. ამიტომ კმაყოფილნი არიან თუ არა ისინი მიმდინარეობით? მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. დიახ, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბოლო 10 წლის მანძილზე ეს არის პირველი რთველი, სადაც არ ხდება სახელმწიფოს ჩარევა სუბსიდიის სახით. ღვინის ეროვნული სააგენტო ძალიან ყურადღებით აკვირდება რთველის მიმდინარეობას, მოვლენების განვითარებას. ჯერჯერობით ყველაფერი ძალიან კარგად მიმდინარეობს, თქვენ უკვე აღნიშნეთ, ეს ციფრებშიც არის გამოსახული და მევენახეები კმაყოფილი არიან. საკოორდინაციო შტაბი მუშაობს, ბატონ ლევან. საკოორდინაციო შტაბში რა ტიპის, ასე ვთქვათ, პრობლემები ან წინადადებები შემოდის, ანუ ეს სამუშაო პროცესი როგორ მიმდინარეობს? საკოორდინაციო შტაბი მუშაობს 24 საათიან რეჟიმში, თელავში არის გახსნილი ჩვენი საკოორდინაციო შტაბი. ჩვენი ძირითადი ფუნქცია ამ შემთხვევაში არის რთველის მონიტორინგი და დაცული ადგილწარმოშობის ღვინისთვის განკუთვნილი ყურძნების აღრიცხვა. ჩვენ მუდმივ კომუნიკაციაში ვართ როგორც მევენახეებთან, ასევე ღვინის წარმოებელ კომპანიებთან. ჩვენი წარმომადგენლები, ჩვენი ოპერატორები ესწრებიან დაცული ადგილწარმოშობის და საფერავის ყურძნის გადამუშავებას, აღრიცხავენ მას. მოკლედ ჩვენი შტაბი სრულად ატვირთვით. ყურძნის ფასი ამ ეტაპზე ბაზარზე რა არის? მე ხალხგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ყურძნის ფასის, ასე ვთქვათ, დადგენაში ღვინის ეროვნული სააგენტო არ მონაწილეობს. ყურძნის კონკრეტული ფასიც დამოკიდებულია ძალიან ბევრ ფაქტორზე, დამოკიდებულია, როგორც აღვნიშნე, დაცული ადგილწარმოშობის ზონიდან არის ეს ყურძენი თუ არ არის, ხარისხზე, შაქრიანობაზე და ასე შემდეგ. საკმაოდ მაღალ ნიშნულზე, ლარი და 80-ზე ზევით ნარჩუნდება წითელი ყურძნის ფასი და დაცული ადგილწარმოშობის, თქვათ, კინძმარაულის მიკროზონის შემთხვევაში 3 ლარს ცდება ეს ფასი. ასევე შარშანდელ ნიშნულზე და უფრო მაღლა დგას რქაწითელის ფასიც. საკოორდინაციო შტაბი ალბათ რთველის ბოლომდე გააგრძელებს ხო მუშაობას რთველი 2018-ის. ამიტომ მინდა გითხოთ, რა საკითხებია ისეთი, რითიც შეუძლია რომ მოსახლეობა მიმართოს საკოორდინაციო შტაბს. გარდა იმისა, რომ თქვენ მონიტორინგს აწარმოებთ და კომუნიკაცია გაქვთ, რა შეიძლება დაეხმაროთ თქვენ მევენახეებს ან ადგილობრივ ქარხნებს? ნებისმიერი პრობლემის შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ, რომ დახმარების ხელი გაუწოდოთ მოსახლეობას და ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში რასაკვირველია მოხდეს თუნდაც კომუნიკაცია ქარხნებსა და მევენახეებს შორის, სწორი კომუნიკაცია, ასე ვთქვათ, და შეძლების დაგვარად ნებისმიერი პრობლემა გადაუჭრათ მოსახლეობას. დიდი მადლობა, ლევან მეხუზლა. აღნიშნეთ, რომ
დაასრულეთ და დაგემშვიდობებით. სწორედ აღნიშნეთ, რომ საკოორდინაციო შტაბი აგრძელებს და გააგრძელებს მუშაობას რთველის დასრულებამდე. კი ბატონო. ლევან მეხუზლა იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის. განვაგრძობთ საქმის კურსს. იმის გათვალისწინებით, რომ 16 სექტემბრიდან თბილისში კომერციული აბონენტებისთვის ბუნებრივი გაზი უნდა გაძვირდეს, ისმის კითხვა რა ელის მოსახლეობას. როგორც იცით, საქართველოს გაზით აზერბაიჯანიდან მარაგდება და კომპანიები მას დოლარში შეიძენენ. შესაბამისად, ლარის გაუფასურება მოსახლეობისთვის ბუნებრივი გაზის გაძვირების შანსებსაც ზრდის. უფრო დეტალურად ნახოთ დავით ჯალაღონიას სიუჟეტი. სემეკი ბუნებრივი გაზის სამომხმარებლო ტარიფის დაანგარიშების პროცესშია. კომპანიებს ყაზტრანსგაზსა და სოკარს მარეგულირებელ კომისიაში თავიანთი შემოსავლები და ხარჯები წარდგენილი აქვთ. და სწორედ ამ მონაცემების გათვალისწინებით კომისია დაადგენს, რა იღირება 1 კუბური მეტრი გაზი მოსახლეობისთვის. ბუნებრივი გაზის მიწოდების ფასი, რომელიც განსაზღვრულია $1000-ში, შესაბამისად ტარიფში აისახება ეროვნულ ვალუტაში და დღეს მოქმედ ტარიფში ის გათვალისწინებულია 2.5 სოდენობით. შესაბამისად ტარიფის დათვლის მომენტში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე იქნება ის რეალობა გათვალისწინებული, რაც უკვე სავარაუდო წლის ბოლოს დაფიქსირდება, ასე რომ მხოლოდ ლარის გაცვლითი კურსის ცვლილებიდან გამომდინარე დღეს არსებული რეალობიდან გამომდინარე ეს არსებითი არ უნდა იყოს. ლარის გაცვლითი კურსის ის ნიშნული, რომელიც შესაძლოა გარდამტეხი აღმოჩნდეს მოსახლეობისთვის გაზის გაძვირების საკითხში, ენერგეტიკოსის გია არაბიძის გათვლებით დღევანდელ მაჩვენებელს დაახლოებით 5 თეთრით აღემატება. სადღაც 2.65-ზე უკვე შეიძლება აქ ფიქრი იმასთან დაკავშირებით, რომ თუ აქ უკვე მერე კორექცია არ შეიტანეთ, თვითონ ენერგოკომპანიებს შეექმნებათ პრობლემა და უკვე დაიწყება მათი ფუნქციონირებისათვის პრობლემები შექმნა. ამიტომ ვფიქრობ, რომ 2.65-მდე 2.6 იქნება ყველაზე კარგი ვარიანტი. 2.65-მდე თუ მიახსოვს, სემექს მოუწევს უკვე დაფიქრდეს ენერგოკომპანიების ტარიფთან დაკავშირებით. ენერგოკომპანიები ამ ეტაპზე საქმის კურსისთვის არ განმარტავენ, რა მოცულობის საინვესტიციო გეგმები აქვთ წარდგენილი სემექში და ლარის ბოლოდროინდელმა გაუფასურებამ რა გავლენა მოახდინა მათ ხარჯებზე. ვიდრე სემეკი მათ სატარიფო განაცხადებს განიხილავს, ეკონომიკის სამინისტროში ფიქრობენ, რომ გაზის გაძვირების საფუძველი ამ ეტაპზე არ არის. როგორ იქნება მომავალში კურსი არ ვიცი, მაგრამ ეხლა ესე რომ შენარჩუნდეს პირველამდე არ მგონია მაგის საფუძველი არსებობს. და დაანგარიშებაში არ მგონია რამე დიდად შეიცვალოს, იმიტომ რომ მაღალი კურსი თამათ აღებული როგორც მახსოვს მაგაც გაცვლილი და წლის მე თვითონ კომპანიებმა უნდა გადახედონ, შეაგამონ და თუ რაღაც განსხვავებას მისცემს, რა თქმა უნდა, იქნება საფუძველი, მაგრამ არ მგონია. ბუნებრივი გაზის სამომხმარებლო ტარიფს სემეკი დეკემბერში დაადგენს და ის ძალაში 2019 წელს შევა. კომერციული სექტორისთვის კი, რომელიც დერეგულირებულია, ბუნებრივი გაზი 16 სექტემბრიდან დაახლოებით 5 თეთრით გაძვირდება. ქობულეთში 2.7 კილომეტრიანი ბულვარი მოეწყობა, როგორც საქმის კურს ქობულეთს გამგებელმა განუცხადა, ტენდერი უკვე გამოცხადებულია და თვის ბოლოს გამარჯვებული კომპანია გამოვლინდება, რომელიც პირველ ეტაპზე 850 მეტრიან მონაკვეთს მოაწყობს. ბირიან კათამაძის განცხადებით სავალ ნაწილთან ერთად გამწვანების და ველო ბილიკების მოწყობაცაა დაგეგმილი. ამასთან კათამაძე ჩვენთან საუბარში 4 ახალი სასტუმროს მშენებლობაზეც აცხადებს, რომელიც ქობულეთის ტერიტორიაზე უკვე დაიწყო. რაც შეეხება ქობულეთში დელფინარიუმის მშენებლობას, კათამაძის ინფორმაციით ეს ჯერ მხოლოდ იდეის დონეზეა და ოფიციალური პროცედურები ჯერ არ დაწყებულა. სხვა ბიზნეს სიახლეების ნახვა თქვენ BMG-ზე შეგიძლიათ. დღის განმავლობაში საქმის კურსი კი 17 საათს და 45 წუთზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. მადლობა რომ გვიყურეთ და გვისმინეთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.